საპარლამენტო უმრავლესობაში და გასაქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნების პოლიტიკური მოტივით დაკავებას გამორიცხავს. Კოალიციის წევრები აცხადებენ, რომ დაუსჯელი არ დარჩება არცერთი ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე უკანონობას ჩადიოდა და ასეთი ადამიანების დაკავებას პოლიტიკასთან საერთო არაფერი აქვს. Da, მათ აქვთ მუხლი გასაღებად დასავლურ ქვეყანაში. Ეს ადამიანები ხელისუფლების დავალებით ახორციელებდნენ პოლიტიკური ოპონენტების ძევნას, ქართული ოცნების ლიდერების ძევნას. Და ამისთვის იყენებდნენ მოსხიდვას, შანტაჟს, უკანონო, უსანქციო ფარულ ჩანაწერებს და ეს იყო დევნის მთელი მანქანა. Და დღევანდელი დაკავება ამ ადამიანების და დღევანდელი წახენებული ბრალი ეს არის ნათელი გზავნილი ყველა იმის მიმართ, ვინც ადრე, დღეს ან მომავალში დააპირებს პოლიტიკური დევნის ფაქტების განხორციელებას. Თუ ვინმე იმის მიუხედავად ახლა სამუშაოს, ადრე სამუშაოდა, კანონს არ გვევდა, მონაწილეობდა უკანონო გზებით ინფორმაციის მოპოვებაში, შემდეგ ადამიანების შანტაჟში, შემდეგ თავისუფლების აღკვეთის ღონისძიებაში უკანონოდ, ბუნებრივია, ეს არ არის პოლიტიკის საკითხი, ეს არის პროკურატურის საქმე. რჩება შთაბეჭდილება, რომ ცალკეული ლიდერები ყოფილი ხელისუფლების ასეთ ტაქტიკას ირჩევენ, რომ რაც უფრო ხმამაღლა იყვირებენ, რაც უფრო ხმამაღლა იძახებენ პოლიტიკური დევნის თაობაზე, ამითი თითქოს საკუთარი თავის თვის ქმნიან რაღაცა უსაფრთხოების გარანტიას.